ზუსტი ჯანსაღი უხუცეს სამზრეულოს წოდებული ამომავალი მზის ქვეყანა. იაპონური კულინარია, რომელიც იაპონიაში და მთელ მსოფლიოში ხელოვნების დონეზე არის აყვანილი. იაპონური სამზარეულოს ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტი მისო უგემრიელესი წვნიანების საფუძველია. მისოს წვნიანი განსაკუთრებულად არომატულია და განსაკუთრებულ პატივს ცემენ იაპონელები. მოვამზადებ საქონლის რბილი ხორცით, დავუმატებ შიტაკის სოკოს, შავ ფუნგუს, ფერად ბულგარულებს, ტაფილოს და ბრინჯის ლაფშას. ნამდვილად გემრიელი გამოვა. მისოს წვნიანისთვის ვიწყებთ ხორცის მომზადებას. დაგვჭირდება საქონლის ხორცის რბილი ნაწილი, უცხიმო, გრძელი და თხელი ნაჭრები გვჭირდება. თავიდან მაღალ ტემპერატურაზე, ზეთთან ერთად. მე ავირჩიე ღრმა ტაფა, რომელიც მოშუშავს კიდევაც ბოსტნეულს და შემდეგ სითხესთან ერთად იდუღებს. ხორცის ნაჭრები ჯერ მოვბრაწოთ ორივე მხარეს და შემდეგ უკვე დავამატოთ სითხე და ბოსტნეული. თავიდან ვიწყებთ მაღალი ცეცხლით, იმიტომ რომ ხორცი ცოტა მოიბრაწოს და თვითონ აი შემწვარი ხორცის გემო მისცეს წვნიანს. დავჭრათ ხახვი ერთი თავი. დავუმატოთ ხორცს და ორი წუთი მოვშუშოთ. აი ნახეთ, აი ამ შემწვარი ხორცის წვენში მოიშუშება ეს ხახვი, ანუ არომატი ხორცის კარგად გაუჯდება ბოსტნეულსაც. სამი კბილი მიორი და დავუმატოთ ხორცს. ამას პირდაპირ ესეც შევჭამდი. ერთი ცალი საშუალო ზომის ტაფილო, აი ესე ცერად დავჭრათ. თხელ სლაისებად. დავუმატოთ ხორცს. ვჭრით ბულგარულებს. გავჭრათ შუაზე. დავუმატოთ ბულგარულებით ხორცს და მოვშუშოთ ერთი წუთი. ეხლა ყველაზე საინტერესო ინგრედიენტების დროა. აქ მაქვს შავი ფუნგუსი, ეს არის სოკო, რომელიც წინასწარ დავალბე წყალში, რადგან მშრალია ძალიან, რომ მარტივად დავჭრა. უხეში ნაწილი არ გვჭირდება, უნდა შემოვაჭრათ და ესე დავანაწევროთ. შავ ფუნგუს ძირითადად აზიურ სამზარეულოში ხმარობენ, წვნიანებშიც და ძირითად კერძებშიც. აქ მაქვს შიტაკის სოკო, რომელიც ჩემი ყველაზე საყვარელი სოკოა. 100 გრამი შიტაკის სოკო საკმარისი იქნება. ესეც წინასწარ წყალში დავალბე. აი ესე უხეშად ვანაწევრებთ. საკმაოდ ისეთი ხორციანი სოკოა და ძალიან არომატული. მე ვფიქრობ, რომ აი ეს უკვე ისედაც დასრულებული კერძია, მაგრამ კიდე უფრო საინტერესოს გავხდით და წვნიანად ვაქცევთ. კიდე უფრო იაპონური და აზიური გემო რომ მივცეთ, უნდა დავუმატოთ სოიოს სოუსი, ერთი სუფრის კოვზი. მხოლოდ ერთი სუფრის კოვზი სოიოს სოუსი.
რადგანაც გადამწყვეტი არომატი ამ წვნიანში სოიო არ არის. მისოს პასტა, რომელიც დაახლოებით 50 გრამი უნდა დაუმატოთ. მინდა რომ ზუსტად მისოს გემო დომინირებდეს. რომელსაც აქვს საკმარისი მარილიც იმისთვის, რომ წვნიანს აღარ დაუმატებთ მარილს. დაახლოებით 1/2 ლიტრი წყალი. გავხსნათ მისოს პასტა. და რა თქმა უნდა, დაღერგილი წიწაკა. ჩავახეხავ ჯინჯერს. საკმაოდ დატვირთული გემო ექნება წვნიანს. ჯინჯერი, მისოს პასტა, დაღერგილი წიწაკა, სოიო სოუსი, ეს ყველაფერი ერთად ქმნის ძალიან ძლიერ არომატს. 5 წუთია უკვე დუღს წვნიანი, კარგად გაუჯდა არომატი. დაუმატოთ ბრინჯის ლაფშა, რომელსაც პირდაპირ ვაგდებთ დუღარე წვნიანში. დაახლოებით 1 წუთი ჭირდება იმისთვის, რომ მომზადდეს ბრინჯის აი ესეთი წვრილი ლაფშა. სანამ დუღს, დავჭრათ მწვანე ხახვი. ატარა კონა მწვანე ხახვის საკმარისი იქნება. და 1/2 ნორის ფურცელი. ნორი თვითონ არის ზღვის მცენარე, რომელსაც იყენებენ სუშის შესახვევად, მაგრამ მე გამოვიყენებ წვნიანში. ესე უხეშად დავფლითოთ ნორის ფურცელი. ნორის ფურცელს თავისებური არომატი აქვს, როგორც ყველა ზღვის მცენარეს, და დაუმატოთ წვნიანს. ერთი წუთი დუღოს და შეგვიძლია გამურთოთ. წვნიანი მზად არის. და ბოლოს ტრადიციულად ესეთ ლაფშისგან დამზადებულ წვნიანში აგდებენ ხოლმე მოხაშულ კვერცხს. ძალიან გემრიელია, ცოტა ცხარეა. მისოს პასტაც იგრძნობა, გემო და არომატი, ნოყიერია და რაც სავარია, ძალიან საინტერესო ინგრედიენტებისგან შედგება. ჭეშმარიტად იაპონური კულტურის ნაწილი სუში, რომელიც იაპონური სამზარეულოს ყველაზე პოპულარული კერძია და არა მხოლოდ. იაპონურმა თევზმა ბრინჯთან, ბოსტნეულთან და ზღვის პროდუქტებთან ერთად მნიშვნელოვანი ადგილი დაიმკვიდრა მსოფლიო კულინარიაში. მოკლედ, ვამზადებ სუშის. სუშის მოსამზადებლად მნიშვნელოვანი არის ბრინჯი. ბრინჯი უნდა იყოს სუშის ბრინჯი, რომელიც არის მრგვალი. ამას სჭირდება ძალიან კარგად გარეცხვა და უნდა გაირეცხოს აუცილებლად ცივ წყალში. აქ მე მაქვს დაახლოებით 800 გრამი ბრინჯი, ცივი წყალი. ბრინჯი კარგად გავრეცხე.
ავა თუ ცეცხლი, სუშის ბრინჯი უნდა მოხარშოთ მარილის გარეშე. Დროს არ დავკარგავ ახლა და მოვამზადებ ვასაბის პასტას. Ვასაბი არის ფესვი და გემოთი გავს ძალიან ქართულ მდოგს. Არის მძაფრი. Ვასაბის მოსამზადებლად გვჭირდება ვასაბის ფხვნილი და წყალი. Ვასაბი მზად არის. Plastics gada vakhodam shevinakhav matsivashi daakhlobit 15-20 tsutit. Rogots ki tsamodugdeba, ertkhel unda amouriot. Kargat. Tsetsqs dauziot, davakhurot tavsakhuri da davalodot mokharshos. 15-20 tsutshi brinji mzad ikneba. Amasobashi me movamzadeb sushis ბრინჯის სოუს, რომელიც სუშის ბრინჯს აძლევს განსაკუთრებულ გემოს. Ინგრედიენტები არის მარტივი, არის ბრინჯის ძმარი, არის მირინი, მირინი არის ტკბილი საკე, ბრინჯის ღვინო. დაახლოებით გვჭირდება, აქ მე მაქვს 800 გრამი ბრინჯი, მე მჭირდება 90 მილილიტრი ბრინჯის ძმარი. 60 მილილიტრი მირინი და 1 სუფრის კოვზი შაქარი. შაქარს კარგად გავხსნი. Sushi's brinjis sauce-ის მოსამზადებლად გრამაჟი არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი. 800 გრამ ბრინჯზე გვჭირდება დაახლოებით 90 მილილიტრი ბრინჯის ძმარი, 70 მილილიტრი მირინი და 1 სუფრის კოვზი შაქარი. როგორც კი ბუშტები წამოვა, როგორც კი დუღილიც არ გვჭირდება, სუშის ბრინჯის სოუსი მზად არის. ბრინჯი მზად არის, გამოვრთავ, დავასვენებ პირსახოც. Идеалурат არის მოხარშული. ამას გავაჩერებ დაახლოებით 15-20 წუთის განმავლობაში და შემდეგ დავასხავ სუშის სოუსს. ეხლა მოვასხავ სოუსს, სუშის სოუსი. რო არომატული გახდეს უფრო. და ნელა ჩავშლი. გადავდგავ და დაველოდები გაცივებას. ამასობაში მე დავჭრი 2 აგულს. Sushi არსებობს მრავალნაირად, არის დაახლოებით 250 სახეობის. არის ბოსტნეულით, არის თევზით, მაგრამ მე ვამზადებ ნამდვილ sushis. და ვიყენებ მხოლოდ ოკეანის თევზს. ამ შემთხვევაში მე მაქვს 2 აგული და კრაბის ჩხირები. გავაგრძელებ ჭრას, კრაბის ჩხირები. ეს სამათრო გავჭრათ, აბსოლუტურად ნორმალურია. ავოკადო. ავოკადო გვჭირდება კალიფორნია როლისთვის. კალიფორნია როლი არის ამერიკული sushi და შედის ავოკადო, 2 აგული და კიტრი. Sushi-ს მოსამზადებლად ყველა ინგრედიენტი უნდა დაიჭრას გრძლად, ასე ვთქვათ, ჟულიენებად. თვითონ როლში მაქსიმალურად დაეტიოს. კიტრი. კიტრის გული არ გვჭირდება. ყველა ინგრედიენტი დაჭრილია უკვე. ეხლა დამჭა მარტო სესამის მარცვალი შესაწვავი. მზად არის, დასჭირდა მხოლოდ 2-3 წუთი. ეხლა მოვამზადებ სუშისთვის ხალიჩოს.
ჭირდება პლასტიკი. Კარგად უნდა გადავახვიოთ. ჭიდროთ უნდა იყოს. ყველაფერი მზადა მაქვს. დროა უკვე გადავახვიოთ სუში. Сушис გადასახვევად გვჭირდება ნორი. Нори არის ზღვის ბალახი, არის გადამუშავებული და ფირფიტის სახე აქვს მიცემული. Თვითონ ნორის აქ ორი მხარე, ერთი არის პრიალა მხარე, მეორე კიდევ შიდა მხარეს ეძახია. ასევე აქვს ჭრილები. Საშუალო ზომის суши რომ მოამზადოთ, გვჭირდება ჩვენ დაახლოებით 4-5 ნახევარი ჭრილი. 1 2 3 4 პირველ სუშის მოამზადებ მხოლოდ ორაგულით, აუცილებლად შიდა მხარე უნდა იყოს ზემოდან, ხოლო პრიალა ქვემოდან. ავიღებ ბრინჯს. თანაბრად გადავანაწილებ თელ ნორზე. უნდა იყოს თხელი ფენა, ჭირდება წყალი. ხელები რომ დავისველო. ორაგული მოვათავსოთ ბრინჯის კიდეზე. გადავწიოთ. მივიყვანოთ 3/4-მდე, ბრინჯის 3/4-მდე. მე ჩემსკენ მოვწიოთ, დავპრესოთ კარგად. ორაგულის სუში მზად არის. ახლა გავჭრათ. დანაულად დავასვლოთ ცოტა. ზედმეტი უნდა მოვაჭრათ. ესთეტიკა დავიცვათ. გავჭრათ შუაზე. იდეალურად შუაშია ორაგული. გავაგრძელოთ. ახლა მოვამზადებ კალიფორნია როლს. კალიფორნია როლისთვის ჩვენ გვჭირდება ორაგული, კრაბის ხორცი, ავოკადო და ცოტათი სესამის მარცვალი. ისევ ნორი. სამის მარცვალი. ამოვატრიალე ნორი. კალიფორნია როლი შეიძლება იყოს დახურულიც და ღიაც. ამ შემთხვევაში მე ვაკეთებ ღია სუშის, ორაგული, ავოკადო, კრაბის ჩხირები. Сушис ძალიან უხდება ვასაბი და ჯინჯერი. ჯინჯერი ეს არის ფერმენტირებული ჯინჯერი შაქარში და საკეში. ვასაბი. თქმოდა სოიოს соусი და გავაგრძელებ სუშის შეხვევას. ფილადელფია როლი. ეს იქნება დახურული სუში. ისევ და ისევ ნორი. ორაგული. კიტრი, ნარი ყველი. როგორც კი გადაახვეთ თქვენსკენ მიწიეთ, დაპრესეთ, მიეცით ფორმა და დაასრულეთ გადახვევა. კიდევ ერთხელ მიეცით ფორმა და როლი მზად არის. დანა აუცილებლად უნდა დაასრულოთ, წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ დაჭრით როლს. გადავიტანთ ფილადელფია როლს დაფაზე. ამ შემთხვევაში დახურული ფილადელფია მაქვს. დავამზადებ ორაგულის და კრევეტის ღია ბალიშებს. ამის შეჭირდება ბრინჯი, რა თქმა უნდა. ბევრი ბრინჯი არ გვინდა, დაახლოებით 15-20 გრამი. კარგად დავამგვალოთ ხელში, მივცეთ ბალიშის ფორმა. ზემოდან დავადებ და ორაგულის ბალიში მზად არის. შემდეგ იქნება კრევეტის ბალიში. კრევეტის ბალიში ცოტა უფრო დამუშავება შეჭირდება, შეჭირდება ნორი ასევე. კრევეტი. უფრო ლამაზი რო იყოს, ბალიშს ავიღებ, ამოვავლებ სესამში. ავიღებ ნორის.
და კრევეტის ღია ბალიში მზად არის. გავაგრძელებ ბალიშების მომზადებას. მოამზადე მე აქ ორაგულის როლი, ღია კალიფორნია როლი, დახურული ფილადელფია როლი, ორაგულის და კრევეტის ღია ბალიშები და რა თქმა უნდა აქ მაქვს ჯინჯერი, ვასაბი და სოია სოუსი. დაფა შევსებულია, ეხლა მე უკვე გავაგრძელებ კიდევ როლების მომზადებას. იაპონური ბამბის ჩიზკეიკი. მართლაც ბამბასავით რბილი და ფაფუკია. ცხვება უფქვილოთ. მარტივად, მხოლოდ სამი ძირითადი ინგრედიენტით: კვერცხით, რძით და მდნარი ყველით. გენიალურობა სიმარტივეშია. არაკი, უნდა კარგად ავთქვიფოთ 100 გრამი. იაპონური ჩიზკეიკი განსხვავდება იმით, რომ კიდევ უფრო ფაფუკი გამოდის, ცხვება ძალიან დაბალ გრადუსზე და დიდი ხანი. და რაც თავარია, იაპონელებს არ უყვართ ზედმეტი დანამატი. სრულყოფილება სიმარტივეშია. ვაგრძელებთ. გავაცალკევოთ 4 კვერცხის გული და ცილა. კარაქს ვუმატებთ გულს და ცილა ცალკე შევინახოთ დროებით. და ავთქვიფოთ კარგად. კარგად გაითქვიფა კვერცხის გული და კარაქი, დაუმატოთ მდნარი ხაჭოსებრი ყველი 300 გრამი. კიდევ ერთხელ გავთქვიფოთ. და დაუმატოთ 50 მილილიტრი რძე. ერთი მასა მზად არის. ეხლა ავთქვიფოთ კვერცხის ცილა შაქართან ერთად. მარილი ცოტა. ოდნავ ამოვიყვანოთ ცილა. და ვუმატებ 150 გრამ შაქარს. ნელა-ნელა ქვეფის დროს ვაყრით. ცილაც კარგად გაითქვიფა. შეურიოთ კარაქიან მასას ათქვეფილი ცილა. დაუმატეთ 2 გრამი ვანილი. და ვუმატებთ 40 გრამ სახამებელს და არა ფქვილს. მასა უნდა იყოს მაქსიმალურად ერთგვაროვანი. კარგად უნდა გავხსნათ სახამებელი.
Cheesecake-ის მასა მზადარი. უკვე ძალიან გემრიელია. გადავიტანოთ გამოსაცხო ფორმაში. აქ მაქვს პატარა საყვარელი ფორმა, რომელიც მე მგონი იდეალური იქნება აი ესეთი cheesecake-ისთვის. შიგნით ჩავაფინე გამოსაცხობი ქაღალდი. ვაცხობთ 150 გრადუსზე 1 საათის მანძილზე. იაპონური ჩიზკეიკი უკვე გამოცხვა. მოხსნათ, ნახეთ როგორი ნაზი არის და ძალიან ფაფუკი არის თვითონ ბისკვიტივით გამოცხვა. და ბოლოს მოვაყაროთ ზემოდან შაქრის ხვნილი. ძალიან სქელი ფენ არ გინდა. როგორც თქვი, ძალიან ნაზი დესერტია და სიტკბოც ძალიან ზომიერად უნდა ქონდეს. აი ეს არის ნამდვილი იაპონური ჩიზკეიკი.